კაუმშვიდობის სალოტოს მოყვარულნო, დიახ, საღამოც მოვიდა და ჩვენც მოვედით თქვენთან საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე. მეგობრებო, დღეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მსახიობი ქალბატონის დაბადების დღეა, ქალბატონის, რომელიც 61-ის გახდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგ ფორმაშია, მშვენივრად გამოიყურება თავისი ასაკის შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ 100-ზე მეტ ფილმში აქვს ნათამაშები და ერთ-ერთ ჩემ უსაყვარელს ფილმში ჩემი ბიძაშვილი ვინი, წარმოგიდგენიათ რო არ მიმიყვარდეს ეს ფილმი, მეორე ხარისხოვანი როლისთვის მიღებული აქვს ოსკარი. დღეს მარისა ტომეის დაბადების დღეა, მიულოცოთ მარისას, მრავალს და ეს არის მარისა, სულ ასე ლამაზად და ჯანსაღად იყავი და ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ მეგობრებო, ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2600 უკვე, ე? პირველი ტირაჟი 2600 მეერთე ტირაჟი გვაქვს დღეს, 200,000 ლარზე მეტი რომ არის თქვენი ჯეკპოტი და 17,000 ლარზე მეტი არის ასევე თქვენი მეორე კატეგორია. აბა, ნახოთ რა მოხდება. 3 2 1 დავიწყეთ. ყოველთვის ვამბობთ, რომ ხუთი აუცილებელი ბურთი ჩამოგვიგორდება და ასევე გვინდა რომ ამ ხუთ ბურთში იყოს კიდევ ერთი ესეთი პატარა განსხვავებული ბურთულა, რომელიც საკმაოდ კარგად იბრძვის ხოლმე და ბოლო პერიოდში არაერთხელ გაგვახარა თავისი ჩამოგორებით, მაგრამ სამწუხაროდ ჯეკპოტის გათამაშების სინქრონი არ შედგა. აბა ვნახოთ დღევანდელი დღე რას იზავს 2601 ტირაჟი. ერთიანმა გახსნა 2601 ტირაჟი, ერთიანით დავიწყეთ პირველი ბურთი, გვაქვს ერთიანი მეგობრებო. ჩახედეთ ბილეთებს, აბა ნახეთ, არის ერთიანი. მეტსაც გეტყვით, შვიდიანსაც უნდა ჩახედოთ, იქნებ არის შვიდიანიც თქვენს ბილეთებში, მე ძალიან გამიხარდება თუ ორივე ბურთი არის და დანარჩენი ბურთებიც თუ იქნება ხო, აი ესეთი იქნება. 1 და 7 გვაქვს უკვე, ორი ბურთი ცნობილია. დღეს ძალიან კარგად იბრძვიან ციფრები და მესამე ბურთი არის რვიანი. 1, 7 და 8 გვაქვს, სამი ბურთი უკვე ვიცით. 1, 7-იანი და რვიანი. აბა მეოთხე რა იქნება, ცხრიანი? აბა ვნახოთ. არა ცხრიანი არა, მაგრამ 19 ჩამოგორდა. ეს რაღაცა ესმით ხომ ზოგჯერ. მეოთხე ბურთი არის 19 მეგობრებო. ოქროს ბურთი რა შვები დღეს, აბა? აბა რა შვები ოქროს ბურთი დღეს? საღამოს რას აკეთებ 19 საათი და 45 წუთის პერიოდში? არ ცალია აშკარად და სამაგიეროდ 17-მა თქვა მე მცალიაო და ჩამოგორდა 17 საბოლოო კომბინაციაში 2600 მეერთე ტირაჟის კომბინაცია უკვე ცნობილია და დაგვრჩა ის რომ გადავიმეოროთ და შემდეგ დაველოდოთ შედეგებს. წავიდა აბა 1 7 8 19 და 17. 1 7 8 19 და 17 და ამ დროს რაღა თქმა უნდა ლოტო წერტილი ჯი მეგობრებო, ხვალ პარასკევია 6:42-ის მორიგი ტირაჟი ახლოვდება. რუსთავი 2-ის ეთერში, იქ თქვენ კარგად იცით თუ სად წავიდა ჯეკპოტი უკვე და ასევე მინდა გითხრათ რომ კარგი ტემპი აქვს იქ მეორე კატეგორიასაც და ასე რომ ლოტო წერტილი ჯიზე თუ სახლიდან არ გადიხართ ან გადიხართ, მაგრამ კვლავ სულ ეს ონლაინ ხართ ნებისმიერი პლატფორმაზე შეგიძლიათ შეიძინოთ 6:42-ის და ჩვენი ოქროს ბურთის ბილეთებიც. 770 გამარჯვებული დღეს ჩვენთან მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა. აი ესეთი ამბავი იყო დღეს, ხვალ პარასკევია ორმაგი ლოტოს საღამო გელოდებათ, აბა ყველას მოდება.